რუსთავში თანამედროვე ტიპის მედიათეკა შენდება ახალი სკვერით და მედიათეკით რუსთაველები მიმდინარე წლის მაისიდან ისარგებლებენ. ახლა მე დეტალს გვეტყვის თამარ კობახიძე რუსთავიდან. თამარ, მოგესალმებით. მოგესალმები ინათია, მოგესალმებით რუსთავიდან. ვინც ცხოვრობს რუსთავში ან კარგად იცნობს ამ ქალაქს, ყველა მიცის, რომ რუსთავს აკლდა ისეთი სივრცე, სადაც შეეძლებოდათ ახალგაზრდებს მისულიყვნენ, თავისუფალი დრო გაეტარებინათ და არაფორმალური განათლება მიეღოთ. ამიტომაც რუსთაველი ახალგაზრდები ამაზე ხშირად საუბრობდნენ. სხვადასხვა პრობლემასთან ერთად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოთხოვნა იყო, რომ რუსთავს ქონოდა თანამედროვე ტიპის მედიათეკა სივრცეს, რომელსაც ნაყოფიერად აითვისებდნენ. დღეს უკვე თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ რუსთავში სულ მალე რამდენიმე თვეში იქნება თანამედროვე ტიპის მედიათეკა, რომელსაც ახლა მაყურებელი ხედავს კადრში. აქ სამუშაოები აქტიურ ფაზაშია და რუსთაველებს შეეძლებათ არაფორმალური განათლების მიღება. უფრო მეტ დეტალს რეაბილიტაციის დასრულების შემდეგ როგორი იქნება მედიათეკა, ამას უკვე გვეტყვის რუსთავის მერი ნინო ლაცაბიძე. გვერდდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ქალბატონ ნინო. როდესაც გახდით რუსთავის მერი და პირველი ინტერვიუ ჰქონდათ ჩვენ ეთერში, თქვით ასეთი ფრაზა, რომ ჩემი დიდი ოცნებაა, სურვილია რუსთავს ქონდეს სივრცე, სადაც მოვლენ ახალგაზრდები, მიიღებენ არაფორმალურ განათლებას და ამის გამო არ მოუწევთ სხვა ქალაქში წასვლა. როგორ ფიქრობთ, დღეს უკვე ასრულდა ეს სურვილი? მოგესალმებით, მივესალმები იმედის დილის მაყურებელს. ცოტა ცივა რუსთავში, მაგრამ თბილი ამბები გვაქვს. ერთ-ერთი არის სწორედ ეს პროექტი, სადაც ვართ, რომელიც მოიცავს როგორც თანამედროვე ბიბლიოთეკას, ასევე 30,000 კვადრატულ მეტრზე მეტის განაშენიანებას და მწვანე ახალი სივრცეების მოწყობას. კი, ჩვენ ვამბობდით, რომ ახალგაზრდებისთვის განათლების ხელშეწყობა არის ერთ-ერთი მთავარი და მუნიციპალიტეტს ამ შემთხვევაში გვაქვს არაფორმალური განათლების ხელშეწყობის შესაძლებლობა. და გულისხმობ ბიბლიოთეკებს, რომელიც საკმაოდ, ალბათ ჩვენ რო დავდიოდით ბიბლიოთეკაში, აი იმდროინდელია ინფრასტრუქტურით და დიდად არაფერი არ შეცვლილა. ამიტომ დავიწყეთ რეფორმა არაფორმალური განათლების და რეფორმას სჭირდებოდა ახალი შენობა, რომელიც უკვე სულ მალე დასრულდება, შენობა, რომელიც იქნებოდა, რაც მთავარია, მორგებული ახალგაზრდების საჭიროებებს და მე ყველაზე მეტად მახარებს, რომ ნებისმიერი შესაძლებლობის ადამიანს, შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანებს გულისხმობ, ექნება თავისუფლად სარგებლობის შესაძლებლობა ამ სივრცეში, ისე გვაქვს დაგეგმილი. ახლა ვმუშაოთ ბოლო დეტალებზე, რა იქნება კონცეფცია და რამდენ სერვისის შეთავაზებას შევძლებთ. ჩვენ გვინდა, რომ თითოეული სერვისი დრო სივრცე მაქსიმალურად იყოს ახალგაზრდების მოთხოვნებზე მორგებული. ქავატანინა, რომ მიუყვეთ, აი რა ფუნქცია ექნება ამ შენობას? ერთი გავიგეთ, რომ იქნება ბიბლიოთეკა, კიდევ რა დატვირთვა იქნება? და ხშირად იყო პრეტენზიები ახალგაზრდების მხრიდან, რომ ის ბიბლიოთეკა, რომელიც არის რუსთავში არსებული, არის მოძველებული, სამწუხარო წიგნების რაოდენობაც არ იყო შესაბამისი. ამ მიმართულებით რა იქნება და როგორი კონცეფცია იქნება? მაყურებელი ახლა ნახავს ფოტოებს, როგორი იქნება დასრულების შემდეგ და თქვენ რომ გითხრათ ფუნქციები რა იქნება? დიახ, ბიბლიოთეკაში ძირითადად მუნიციპალიტეტი რეალურად ბიუჯეტიდან თანხას ხარჯავდა, ყავდა თანამშრომლები და ასე შემდეგ, ვიხდით გადასახადებს, თუმცა ბავშვების და ახალგაზრდების რაოდენობა იქ ცოტა გვადარდებდა ის რაოდენობა არ დადიოდა, რაც გვინდოდა. ამიტომ დავცხედით და მოვიფიქრეთ კონცეფცია, რომელიც იქნება აბსოლუტურად მათზე მორგებული. მაგალითისთვის, იმედია ხედავენ, იქნება კაფეტერია ახალგაზრდებისთვის, მუშაობთ სხვადასხვა საელჩოებთან, რომ წიგნების ფონდის უფრო გაზრდა შეუძლოთ, ასევე ელექტრონული ხელსაწყოებით სხვადასხვა ლიტერატურულ საიტებზე წვდომის შესაძლებლობა. მოკლედ, ძალიან თავისუფალი სივრცე იქნება ჯგუფური შეხვედრებისთვის, წიგნის პრეზენტაციებისთვის, ახალგაზრდა მწერლებისთვის, სხვადასხვა კლუბების დაფუძნების შესაძლებლობა გვექნება და ის სივრცეც, რომელშიც დგას ჩვენი ახალი ბიბლიოთეკა, სწორედ ახალგაზრდებისთვის იქნება და ალბათ იცით, რომ არის ახალგაზრდობის სკვერი, რომლის გაგრძელებაც არის ეს ჩვენი ისტორიული კლდიაშვილის კვარი და ეს სივრცეც მაქსიმალურად იქნება დატვირთული სხვადასხვა გასართობის სპორტული აქტივობებით და შესაძლებლობებით. დიახ, საინტერესოა, როგორ იქნება სამუშაო გრაფიკი, იმიტომ რომ ხშირად იყო კითხვა, როდესაც გადავხედე კომენტარებს, თბილისიდან როდესაც ბრუნდება სტუდენტი, არის საკმაოდ გვიანი დრო, ხო? აქ საინტერესოა, თუ შეეძლებათ უნივერსიტეტის დასრულების შემდეგ მოვიდნენ და ისარგებლონ ამ სივრცით. სწორედ კონცეფციაზე თუ რა უნდა იყოს, მუშაობთ ახალგაზრდებთან ერთად და მათი ყოველდღიურობა და ის, ვთქვათ,
უნივერსიტეტთან ხელშეწყობა იქნება გამოძახილი იმ სერვისების რაც გვექნება აქ. ჩვენთვის არ აქვს შეზღუდვა თუ მათთვის მისაღებია დღის მეორე ნახევარი გვიანობამდე სამუშაო პროცესი შენარჩუნება მედიათეკაში. ჩვენ რა თქმა უნდა არაფერი არ გვზღუდავს და მაქსიმალურად მოვერგებით ახალგაზრდებს. კი ბატონო, ახალგაზრდები ახსენეთ ქალ ბატონინა და ჩვენთან ერთად არის ანელი ჩხარტიშვილი, რომ მობზანდეთ ახალგაზრდულ დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ალბათ ანელი კიდე უფრო მეტად იცით რა ესაჭიროებათ ახალგაზრდებს. ახლა რაც ისაუბრა ქალ ბატონო ნინომ, საინტერესოა ყველაზე მეტად რისი საჭიროება ჰქონდათ რუსთაველ ახალგაზრდებს და რა მიიღეთ თქვენ, რა რჩევები მიიღეთ მათგან. მოგესალმებით დილან შტოვის. ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე ახალგაზრდებთან და მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდული სივრცის არსებობა და მედიათეკა იქნება მათთვის ახალი შესაძლებლობა, რომ მოხდეს ახალგაზრდების დაკავშირება, რაც მთავარია და საერთო ინტერესებიდან გამომდინარე მათთვის შეიქმნას ის შესაძლებლობები, რომლებიც მისცემს მათ განვითარებას. მედიათეკაში იქნება სხვადასხვა ტიპის აქტივობებით დატვირთული, აუცილებლად არაფორმალური განათლების მხრივ. შეიქმნება თემატური კლუბები, სადაც მოსწავლეებს, სტუდენტებს შეეძლებათ თავიანთი სურვილიდან გამომდინარე შეხვდნას სხვადასხვა სპიკერებს სხვადასხვა სფეროდან, თავიანთი პროფესიისთვის სხვადასხვა ტიპის რჩევები მიიღოთ. დიახ, თავისუფალი სივრცე იქნება სივრცე დისკუსიისთვის და მათი აზრის გამოხატვისთვის. ძალიან კარგი. მადლობა, ქალ ბატონო ნინა. როდესაც მუშაობდი ამ თემაზე და გადავხედე თქვენს Facebook გვერდს რუსთავის მერიის, იქ იყო ერთი მთავარი შეკითხვა და ამით რომ შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი ჩართვა, კარგია ახალი შენობა, კარგია სკვერი, მაგრამ იქ მაინც იყო პრობლემებზე ყურადღება გამახვილებული. ამიტომაც უნდა დავსვათ ეს შეკითხვა. რა იქნება შემდეგი ნაბიჯი, წყობრიდან გამოსული ლიფტები და ავარიული შენობები, კორპუსები, ამ მიმართულებით რას გეგმავს რუსთავის მერია? რა თქმა უნდა, ქალაქში ძალიან ბევრი გამოწვევა გვაქვს, მათ შორის ავარიული კორპუსები, რაზეც ახლა რამდენიმე კორპუსის გამაგრება მიდის და ასევე 4 მილიონი ლარი დამატებით მოხმარდება წელს კორპუსების გამაგრებას. ლიფტებზე ტენდერი გამოცხადებულია, 5 მილიონი ლარის ახალ ლიფტებს შევიწეთ, რომლის ჩანაცვლებასაც უკვე ქალაქში დავიწყებთ. ეს იყო ჩვენი დაპირება და ამ დაპირებების კარგად გააზრება შეგვიძლია და ამიტომ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ საქმე ბოლომდე მივიყვანოთ. თუმცა სხვადასხვა ჯგუფებს ქალაქში ჭირდება სხვადასხვა საკითხებზე აქცენტის გაკეთება. მაგალითად, ახალგაზრდებს ჭირდებოდათ სწორედ ახალი ბიბლიოთეკა, გამაგრება კორპუსების, ლიფტების რეაბილიტაცია, ჩვენი ეკოლოგიიდან გამომდინარე, ეკოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე ახალი რეკრეაციული სივრცეების შექმნა. ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველა საკითხზე თანაბრად გადავანაწილოთ ჩვენი მონდომება, არსებული რესურსი და შევძლოთ, რომ აბსოლუტურად ყველა ადამიანმა ამ ქალაქში თავი იგრძნოს მშვიდად და კომფორტულად. ძალიან კარგი. დიდი მადლობა ამ უცნაური ინფორმაციისთვის. მე შეგახსენებთ, რომ საუბრობდით რუსთავიდან, სადაც სულ მალე იქნება ახალი სივრცე მედიათეკა. შეიძლებათ ახალგაზრდებს მოვიდნენ, დაისვენონ, თავისუფალი დრო გაატარონ, არაფორმალური განათლება მიიღონ. იქ სადაც იმ ქალაქებში, სადაც არა მსგავსი ტიპის სივრცე, იმედი დავიტოვოთ, რომ იქაც აშენდება და ყველა ახალგაზრდას ექნება უფლება მივიდეს და თავისუფალი დრო ნაყოფიერად გაატაროს. მე კი დაგემშვიდობებით და მშვიდობიან დღეს გისურვებთ. დიდი მადლობა თამარ, ასეთი სივრცეები ნამდვილად არის უმნიშვნელოვანესი და ვიტყოდი, რომ სასიცოცხლო მნიშვნელოვანიც კი, იმიტომ რომ კარგი განათლების გარეშე, მათ შორის კარგი არაფორმალური განათლების გარეშე, ჩვენს ქვეყანას ძალიან ძალიან გაუჭირდება. კი ბატონო, ხო, მე ვისურვებდი, რომ ჩემს მშობლიურ ქუთაისშიც მალე გაიხსნას, პირო ძალიან ბევრი თან ეს რა არის, ძირითადად სულ ხდება ხოლმე გამწვანებულ ადგილებში, ხო და ქუთაისში ძალიან ბევრი სიმწვანე გვაქვს, ასე რომ დააფიქრდით, რომ მალე გახსნათ იქაც.